Studia numărul 8 brundeba pirda pireteci, Ilia Chachibaya, Tati Arabite, Natia Mazanashvili, Butkovic, Kreskadat Semaș, Chuenist Umrabi, Meore Blokši, Knebien, Sakartvelos Patriot Alliances, Olit Sabčos Cevri, Vaja Otarashvili, Dame Marceni Alliances, Erteti Lideri, Soso Šatmerashvili, Miuesalmovis Umrabi, Batoni Soso, Pirvali Studijan Čavuertveba, Imtomrom, Jamftelovis Arkovuli. Mizezebi arsebobs da pirlo rikshi vulotsav mas gamojamtelebas chvens maqurebleps da radio msvenelebski vulotsav ojakhis sitsmindis dges 17 mais gamarjoba batono soso batono vaja mogesalmebit mogesalmebit da gilotsavt ojakhis sitsmindis dges aseve gilotsavt batono soso vulotsavt srulet sakartvelos ojakhis sitsmindis dges da tken gilotsavt gamojamtelebas gvikharia rom dagvibrundit jamtelobas gisurvebt madloba Adres, როგორც აღნიშნეთ 17 მაისია და ოჯახის სიწმინდის მნიშვნელობასთან ერთად ეს დღე საზოგადოებას დაამახსოვრდა LGBT პროპაგანდით, იმ აქციებით და პრაიდებით, რომელიც თბილისის ქუჩებში გამართა, შემდეგ დაპირისპირებით, რაც ამ ყველაფერმა გამოიწვია. მართალია წელს არ ჩატარდა თბილისი პრაიდი, თუმცა კონკრეტული ღონისძიებები იმართება დილიდან დღეს საქართველოში და Am ღონისძიებებზე საუბარია, როგორ შევიწროებულია LGBT თემი საქართველოში, როგორ იბრძვიან მათ და მოკლედ თავს წარმოაჩენენ დაჩაგრულებად და ტანჯულებად, სინამდვილეში კი ეს ასე არ არის, საქართველო ყოველთვის იყო ხომ ტოლერანტული ქვეყანა და არასდროს არავის არ ჩაგრავდა მსგავსი ნიშნით, თუმცა ისინი აგრესიულად უდგებიან უმრავლესობას და ცდილობენ ეს პროპაგანდა თავს მოახვიონ. Აი რა პროცესია ეს ბატონო ვაჟა მთლიანობაში რომ შევაფასოთ? Ეს არის სიბინძურის პროცესი, ეს არის უდიდესი ცოდვა თეოლოგიური თვალსაზრისით. Ნებისმიერი რელიგიური აღსარებლობიდან გამომდინარე, იქნება ეს იუდაიზმი, იქნება ეს მაჰმადიანობა, ქრისტიანობაზე აღარაფერს ვამბობ. Ეს არის უდიდესი ცოდვა და სხვათა შორის ბიბლიაში ძველახმას გულისხმობ. Როდესაც ჯერ კიდევ არ იყო მოვლენილი ქვეყნად მაცხოვარი ქრისტეს სახით. Უკვე Sodom Gomor Segoris ცოდვა და ეს უდიდესი სიბინძურის ამბავი მოთხრობილია ბიბლიაში ძალიან დეტალურად. Ძალიან დეტალურად აღწერილია თუ როგორ გაანადგურა უფალმა ეს ქალაქები, როგორ წამოვიდა ცეცხლის წვიმა და გოგირდის წვიმა, როგორ აღიგავა ყველაფერი მიწიდან, ისე რომ ცოცხალი ორგანიზმიც არ დარჩენილა. Da, 2000 წლისთვის სპეციალური კომისიაც კი შეკრიბა გაერომ და იუნესკომ და გამოიკვლიეს მკვდარი ზღვის და ასევე მკვდარი ზღვის მიმდებარე ტერიტორიები, რომ ცოცხალი ორგანიზმიც არ არის დარჩენილი. Ანუ ამეთი უფალმა რა ნიშნა კაცობრიობას? უფალმა ადამიანი შექმნა ხატად და სახე თვისად და შექმნა ადამი და ევა. Ანუ ამეთი ცალსახად განისაზღვრა ოჯახი, რომელსაც მომავალი კაცობრიობა, მომავალი სამყარო უნდა შეექმნა. Ამდენად არ ყოფილა აქ ლაპარაკი, რომ კაცი კაცთან ან ქალი ქალთან. Და არც არავის არ უნახია, პირდაპირ ვეუბნები ამ პედარასტებს, ვინც იკრიბებიან, უკანალიდან გამრავლებული კაცობრიობა. Არც ქალის ქალთან წოლით არ გაჩენილა ბავშვები. Ოჯახი არის კაცის და ქალის ურთიერთობით, სიყვარულით, ჰარმონიული ურთიერთობის შედეგად შექმნილი მთელი მიკროსამყარო, რომელიც შემდეგ უკვე მაკროში ქვეყნიერებაზე ვრცელდება. ბატონო ვაჟა, ეხლა თქვენ აკეთებთ განცხადებას, რომლის გამოც საქართველოში შეუძლიათ თქვენ არც ერთ საგანმანათლებლო დაწესებულებაში არ მიგიღონ, არც პედაგოგად, არც ლექცია ჩაგატარებინონ. Ეს სისტემა უკვე დანერგილია, დამყარებულია და განსხვავებული დაჯგუფებების იდეა. განსხვავებული აზრის გამო, თუმცა განსხვავებული აზრი რომელია, ეს კიდევ ცალკე თემაა, თუმცა ისინი თვლიან, რომ ეს აზრია განსხვავებული, ადამიანების შევიწროება ხდება. Თუმცა ამავდროულად, ბატონო ვაჟა, ქართული ფასეულობები არავის აღარ ახსოვს. Მე მიმიფურთხებია ყველა იმ საერთაშორისო ორგანიზაციისთვის, ვინც არ უნდა იყოს ეს, როგორი მაღალი დონის ორგანიზაციაც არ უნდა იყოს, რომელიც ქრისტიანულ მორალს შეურაცხყოფს, რომელიც შეურაცხყოფს ჩემ ქართულ ადათ წესებს და ტრადიციას. Დღემდე საქართველოს მოსულა თავისი ქართული ოჯახით. Თითოული ოჯახი იყო ციხე კოშკი, რომელიც იცავდა ჩვენს თითოულ გოჯ მიწას, სისხლით მორწულ მიწას. Თუ ინგლისელი ამბობს, რომ
ჩემი ოჯახი, ჩემი ციხესიმაგრეა, ქართველი კაცი ამბობს, რომ ჩემი ოჯახი, ჩემი ტაძარია. Da, tu când cargatiți drum, cartul suprase, rubeliți marca sa academia sa oțari, ceni cartueli erisgan, șeknili, erterti, uzuif pasesi sa dregzelu, ari ojahi sa dregzelu. Da, rudesat smihual stumrat ojahi, im ojah sa dregzeleb, sa da cem har. E sari zalmum reoba, zalmum reoba, umci resobisa, umravle sobaze. E sari eris gadagoare bisk ideverti sa șoaleba. Eris ar გამრავლების კიდევ ერთი საშუალება. Მიზან მიმართული, ბატონო. Მიზან მიმართული, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის პატარა ერების მითუმეტეს ესეთი პატარა ერის, როგორიც არის საქართველოს და მეორეც იმ ქვეყანაში, სადაც ესეთი დაცემული ეკონომიკა, სადაც 150.000 სტუდენტზე მეტ სტატუსი აქვს შეჩერებული სწავლის ხილის გადაუხდელობის გამო, იმის მაგივრად რომ ხდებოდა სტიმულირება, რომ ახალგაზრდა ოჯახები იქნებოდნენ. Იმის მაგივრად, რომ სახელმწიფო გამოყოფდეს სპეციალურ თანხებს, საბინაო ფონდებს ქმნიდეს, გრანტებს აძლევდეს ახალგაზრდა შექმნილ ოჯახებს. Ესე იგი, ჩვენ რას მოუწოდებთ? ეყავი პედარასტი, იყავი ლესბოსელი, ანუ ქალი ქალთან იყოს, კაცი კაცთან. Ეს არის ძალმომრეობა და ვერასდროს ქართველი კაცი ვერ წავა აქ. Ideea este moțină arde că absolut ne pismă la Damia Swint am calculat că ați găsit pe băbesc cu șema de drop să se facă și uzliet. Acum cu un șef de tine arde. Gândul meu este că gîtcăm să găsim răgat. Și ai cei noi, cei întuși, nu știu ce bine, dar ce bine. Nu știu ce mă caut cum este magalitano. Am șem tchovași răchte ba. Rudi stai de sapuzueli am cei de meti mai sunt LGBT pride rogor se zahienda. Știu de gisau brie. Cu un obiect eu sete șom cu ala peri eronulis și urat copa undat. Este tai am mizasem sahure batuara. Ai am trevandeli tri sam guara cerat chodet. Cu un vizita severom ilia meorem trevandeli tre. Romit mi vodse tu cu un spa urabas. Tali am tunuli gadat chodet liba miro. Cu un ma patriarch mandat. Cu un ma sa patriarch. Ai am cu trei trom gisau brie. Știu de gisau brie. Peri eronuri și urat copa surt. Ai este tamis ca grdele baia propagandi sa se utcua. Ai este tamis asem sa hure. Ba. Nu ne privia, rom, tișobli, silhuet, kuehanași, sadat dava nebulia, Christes ganu hopeli quarti, da su gherces gunieru, șem tchovit hteba, da tu amdeni soplio și amdeni kuehana, da mașina ți rodesat Christe cioarze ga agres, da ganeho samuseli misi, da tu ahmocina, rom, tchetași. Sveti tchovlis tazarshia davanebuli Sidonias gurshi chakroli amatskhovis es ra shemtkhovit khteba shemtkhovit khteba is rom soplioshi 4 ghtishoblis tsilkhvedri kveqana arsebobs kho adgili atomismta sakartvelo echorzis lavra da evdebos monasteri kho ai es 4 kho rato ar ari ekhla 19 an 27 da ase shemde ეს ღვთის განგებაა და ამდენად ქართველებს ქართველი არის სწორედ ამ ჯვრის სიწმინდის მტვირთველი ერი. ჩვენ ბრძოლაში ვიმარჯვებდით იმიტომ, რომ ერთგული ვიყავით მაცხოვარის, არა ჩვენი ტერიტორიული სიფართობით ან რიცხობრივი უპირატესობით, არამედ ის, რომ ერთგული ვიყავით მაცხოვრის ბჯულისა. Აი ამაშია საქმე, დიდგორიც ასე მოვიგეთ. Vachtan Gorgasalmat s-a segăit, i-a nasacat pe loc, Bagrat Mesame Mazda, Meotche Mazda, David Agmașene, Mle Mazda, Sweba. Atunci, Soret, Kamuhatul este Havi Suplebi, Sahel, Hesdeba, religiuri, simboluri, bișeurat, obahom, ce înrăd, Hatebitski, Vihilit, Tisčoblis, Kamusahulebit, Hatitul și Idzileba, Sahertot, Amazda, Erkosta, Buitres Romak. Gamuhatul este avut supleba, hatul este șemuc medizde, imitom da hata, aset, pozașif, tisčobeli, romelic, zalien meuherhuleba, amistma magram, autorebis, ganshadebis, tanahma, tausiklaus, nahatse. Aristuare, saietul gamuhatul este avut supleba, da, aristuare, tausiklaus, supleba, gamuhatul este avut supleba, aset, medebis, raine saietul, da, kidevert, patriarchist, religiuri. Pirebis, sa eclesio pirebis, se urat, opa, ragaț moda dicta. Titko se progresul, titko se moduria, ok? Ragaț reepsi, clienți au zugat doi bași, iar acum e cum aș urat, sunt cei ahal gazda ta obok, ela e cum ai reepsi. Da, ho, persoana, venili ahal gazda bi. Is, tinejdžerebi, romlebi, tizrdebi, andai, mis necuadram,
Martla Tsakadzis, Vajabshavelas, Ilias, Kueganavart, da, amhela cultura de istorie, va fi Olaperi, Avits, debat, Aricien, Rudisat, ai amatul ureb, am Olaper sucureb, combat în noi. Ai am sneobriu, cristianul moral ze, dar tmas. Upirulele s-a tahurt cielib, da, ce nimt eric, oveltuis. Ești cu Vahtan Gurgasalis epocașit, ești cu David Armașeneblis epocașit, ești cu Gheorghe Sakadzis epocașit, da, Patara Kahista, oveltuis. Ratoi cu Rodesat, ce nimt eric, e modioda, da, upirulele s-a tahurt eclesia monastreb sarbevda, am dzulpas hatepsit acepta. Da, minda githrat rom. Erti eseti magalitia, eseti gardmutsema arsebobs, rom Shahabasi, romelit shemovida, atasekusas totmet cels, atasekusas totmet totmet slepši, zogerti munacemebit, ertac mindaši, ertac mindaši, gadac mita, rom evstati plakida sahelubis, adzristuis, gumbati moerguia, da ikarsebuli, dzirpasi hati, ai hoda caego, tanis pahanši. Imave Hames, igi dabrmauta. Da, Gheorghe Sakadzes stova, romaihsna, es rahte buda. Gheorghe Sakadzem dauzaha ert nostel, mohuts, mudels, romelmat sauhsna, trevandeli termine vitrotkat, teologii urat. Amas, Marto Kartel me istorie biarcaden, es Platonius Eliani, ium imeureps. Sparsi, meistorie ebis, șam, Hussein Malik Sistanis, Chanacerebs. Rom, Shahabas, am mohutsman budelma, kartlelma, utkra, roicira, tkveni se tsitsminde shehet, dres tu dabrmavdit, tkveni kamde, ispahanamde, tsotskhalits ver chaaghtseb. Da, sheshinebulma, martlats esegi neta ramomio, dabruna es tsitsmindets da ik shetsqita, qolgvari. Zedmeti, Mozraoba, Greva, ta martlas daubrunda, toalta sinatle. Aiz gardmutsema, arsebobs, rogorc kartul meistoriebshi, ise sparsulshi, me kargat uichnob, rogorc Iskander Mumshis, ise svebis, ise Nastrola Falsafis da svata chanatserebs. Ekhla, ez brzola, qoveltvis iqo, rom ramenairat tsaebiltsat heris suli. Ramenairat, tsore taketi cum i martulis. Mă scoate șoris, teve pirueze moihuane, smagaliti, aide trapaidzestan, da, kide minda gaui meururu. Aiehla, rugurc, es LGBT, prahiatuna, itko, spela perehla, patara bașovi, aravi, aravi, arta, džererti, erti si socle gamačina, čem sam kartelu se nacualu, čem i tau. Ata sexua socta turme cels, Shahabas Matanishna, Rostom Hanik, Hosromiza, Sakartveloshi, romelic iqo proiranuli orientatsii, ehlats kho arian proamerikuli, proturkuli, proiranuli, is iqo proiraneli orientatsiis da. Ras gulisxobda? Kho, ai ras gulisxobda da. Sakartvelo qarat idga, bunebrivia kristianul jurze. Da Shahabasi ras aketebs ehla, rogorc ai Amerikis Sheertebuli Shtatebi aketebs, ase an Evropis kveqnebi, kho, grantebs kho gzanian am pedarastebistvis, ro ai praidebi chaataron, ragat chekrebebi chaataron darbazebshi, titulebma irbinon, es is chemia izakhon, rakvia, da ase shemdeg, kho, es sibinzureebi. Ai eseti nakhatebi gaaketon prezervativebze dakhaton tsmindanta sakhebi da ase shemdeg. Es qvelaperi dafinansebuli, ubrald ce ne ușișoie barari, doamne zero, este la perit, am fost eu, sunt la mine, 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 dar romeli mama cate tic isrebda romam cati castan misuliko, cei zloro es kisa aego okroti sause. Mokle tu itui. Ise gavida teli erti tu eda meti ro es kise vichelu chlebeliko. Bolos gamu atschada rostom khanmaro. Tuila mai ist kuas vigat samro cati castan iko da aego es kise bio. Dam tel sa kartelu shim tel deda kalak shim tu metes. Argamu chidat se ti kartelu.
რომ ეს სიბინძურე ეკისრა. Აი წარმოიდგინეთ, 1632-ი წლებია. Რამდენი ხანი გავიდა ხო? Აი როგორი მორალით ცხოვრობდა ქართველი კაცი, ხო? Ის კოქროსკისები იმ დროს გრანტები იყო დღეს რო აი დასავლეთის ტენის ამათ. Batonul Soso, batonul Vaja a axenit grantele, romelii sunt propagandistii și harjeba, am LGBT propagandistii, sa cartoloșii, sa arare, sunt țire tanhebi, milioane ptanda, celebiscar mă globa și miliarde ptanda, sa kmeda este tanhebi, carpouli organizație, bistam, atidam puțne blebis, iubeși midis. Așa e zleba, Adamian Maikit Hosrom, ai ra mizans. Îm s-a xureba da sau letis mier gamocopili este anxebi. Ratom xteba realurat axali sebada propaganda LGBT adamiane bici xure bici esit. Tumsa cum berucer guitcamstrom aravisi iradit xure bici. Cum însă cum iarăși tumsa propaganda covlat miugrebeli. Ram izan si s-a xaus este propaganda. Da ratom a finanțeb samas da sau letit cum niaz. Პირველ რიგში ეს პროპაგანდა ერთ ძალიან მნიშვნელოვან მიზანს ისახავს. ეს არის ადამიანთა გამრავლების შეწყვეტა. მოგეხსენებათ, სულ მალე, ნუ დღეს უკვე 8 მილიონამდე არის კაცობრიობა, სულ მალე 10 მილიონს გაუტოლდება და ეს დასავლეთის გრანტები, უზარმაზარი გრანტები, მიზნად ისახავს გამრავლების შეჩერებას. თუმცა გამრავლების შესაჩერებლად და შესანელებლად არის სხვა უამრავი ადამიანური მეთოდი. ეს ხომ არაადამიანური მეთოდია. Და პირველ რიგში ისეთ მცირერიცხოვან ერებს, როგორიც არის ქართველი ერი, ან თუნდაც როგორიც არის ევროპული ერები, ყველა არა, მაგრამ ზოგიერთი ევროპული ერი, რომელიც ასევე როგორც ქართველი ერი, გაეროს მონაცემებით გადაშენების გზაზეა, ასე კი არ უნდა შეჩერდეს. Სხვანაირად უნდა შეჩერდეს და პირველ რიგში გამრავლება ხდება ჩინეთში, გამრავლება ხდება ინდოეთში, აზიის და აფრიკის ქვეყნებში, სადაც ეს ძალიან ძიმეთ აისახება ამერების ცხოვრებაზე, როდესაც ოჯახს ყავს 6, 7, 8, 10 ბავშვი. Ეხლა მე სწორად გამიგეთ, ბავშვების გაჩენის წინააღმდეგი კი არა ვარ, მე ვარ ამ არაადამიანური მეთოდების გამოყენების წინააღმდეგი. Ესეთი რა? Ჩვენი ერისთვის, ქრისტიანი ერისთვის, არა მარტო ქრისტიანი ერისთვის, ნებისმიერი სხვა ნებადართული კონფესიისათვის არ არის სასურველი, არც მუსულმანებისთვის, არც ბუდისტებისთვის და არც ერთი სხვა ერის, თუ რომელიმე დამისახელებს იმ წერილს, რომლითაც ესა თუ ის რელიგიური კონფესია ხელმძღვანელობს და იქ წერია, რომ მამათმავლობა და დედათმავლობა დასაშვებია და ხელშესაწყობია, ну машин მე ვიტყვი რომ არ ცოდნია სოფლიო კონფესიები. ბატონო სოსო, დიახაი, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი იცით რა არის, რომ ეკლესიის წინააღმდეგ, ტრადიციების წინააღმდეგ მიმდინარეობს იგივე ამ გრანტის მიმღები ორგანიზაციების მხრიდან კამპანიების წარმოება. ის რაღამ იზანს ისახავს მაშინ. რა უნდათ, რატომ უნდა აწყობდეს დასავლეთ საქართველოს კულტურული ღირებულებების შეურაცხყოფა და დამცირება დაკნინება. Აქ პასუხი ძალიან იოლია. ეკლესია სწორედ ის ორგანიზაცია და ის დაწესებულებას ვერ ვიტყვი ეკლესიაზე. ის სულიერი დიახ, სულიერი ტაძარი, რომელიც ადამიანს მოუწოდებს და ეუბნება, რომ ოჯახი არის არა მარტო ადამიანების სულიერი ერთობა და ფიზიკური ერთობა, არამედ სახელმწიფო საფუძველი, სახელმწიფოებრიობის საფუძველი და სწორედ ამიტომ არის შეტევა, მთავარი შეტევა ეკლესიაზე, განსაკუთრებით მართლმადიდებლურ ეკლესიაზე, თორემ სხვა კონფესიებში ჩვენ ვიცით, რომ ეპისკოპოსი ქალებიც კი არიან და ისეთი ორგანიზაციაც კი ვნახეთ საქართველოში, სადაც გასაბერი ტაძრები არის და ცრუ ეპისკოპოსები ყავს. Აქ ლაპარაკია ტრადიციულ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე, თუნდაც კათოლიკურ ეკლესიაზე, რომელიც ქადაგებს იმას, რომ სახელმწიფო საფუძველი არის ოჯახი. სხვათა შორის მე მინდა გითხრათ, რომ კომუნისტების დროს ვიცხოვრე ჩემი ცხოვრების გარკვეული ნაწილი და
განსხვავებით ბევრი კომუნისტისგან, რომელსაც წაკითხული არ ჰქონდა არც მარქსი, არც ენგელსი, მე წაკითხული მქონდა მათი ფილოსოფიური ნაშრომები, ენგელს უწერია, რომ ნელ-ნელა, როდესაც სახელმწიფო გადავა კომუნიზმში, ნელ-ნელა ოჯახი უნდა მოისპოს. Anu comunisturi საზოგადოებაც იგივეს ქადაგებდა, რასაც ახლა ეს დასავლელი გრანტის გადამხდელები ქადაგებენ, რომ ოჯახი უნდა მოისპოს. Მაგრამ მაინც ვერ მოსპო კომუნისტურმა საზოგადოებამ ოჯახი და მეცაც გეტყვით, რამდენად სამართლიანი იყო საბჭოთა საქართველოს და არა მარტო საბჭოთა საქართველოს, მთლიანად საბჭოთა კავშირის სხვადასხვა რესპუბლიკების სისხლის სამართლის კოდექსი, სადაც ეწერა, რომ მამათმავლობა იჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 4 წლამდე. გესმით თქვენ, ციხე იყო მამათმავლობაზე და ეხლა ციხე კი არა. Თუ გინდა რაიმე წარმატებას მიაღწიო, თუ გინდა ამ ეგრეთ წოდებულ ტელეკანალიზაციებში და ტელებორდელებში ადგილი დაიმკვიდრო, როგორც მას გოგა ხაინდრავამ უწოდა ტელებორდელები, მაშინ სწორედ ან LGBT თემის წარმომადგენელი უნდა იყო, ან მათი პროპაგანდისტი უნდა იყო. Da, ადამიანები ხედავენ, ბავშვები ხედავენ ამას. Bătăni sosob, cahali se batmidi, sam procese, biscuiacni și gni. Politicuri partii, biscuiacni, dan magaz gulescum. Ilie, rugorți, cahali supleba, princip și se opoziție, tocos, mem hedbe obași, dame tahbe, vitabate, cu rugura pe sept, am cuthit. Cahali se bate batuare, bătăni sosob, am iscuit cu amide sa bojem și. Meme kitrebit. Diah, diah, cu engle, diah, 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 მაგრამ იბრალებს, იბრალებს, რომ მე LGBTQ ეხა Q დაამატეს, LGBTQ-ს თემის წარმომადგენელი ვარო, რადგანაც იცის, რომ ეს არის მისი შემოსავლის წყარო. Აი წარმოიდგინეთ, აი ახლა ბატონმა ვაჟამბრო თქვა, რომ ქისაიდო და ქისას არავინ არ მოკიდა ხელიო, იმდენად გაირყნა 21 საუკუნეში ადამიანთა სულიერება, რა თქმა უნდა, გარკვეულ ადამიანთა სულიერება და არა ყველასი, იმდენად წაიბილცა, რომ იბრალებენ, იბრალებენ, ანუ ქისა აიღე კი არა, მომეცით ეს ქისა და მე ვიკისრებ ამას. აი დაახლოებით, აი ესეთი. Და ამ ყველაფერს უყურებენ ბავშვები, ბატონ სოსო, რომლებიც იზრდებიან ჩვენი მომავალი თაობა. რომ მომავალი, მომავალიც მართლა საფრთხის წინაშე დგას, იმიტომ რომ რაც არ უნდა ასწავლოს მშობელმა თავისი ღირებულებები, ტრადიცია, ქვეყნის ფასეულობები, როდესაც თავის თანატოლებს და იმედი მაქვს, რომ მართლა არ გამრავლდებიან, უყურებს ამას ბავშვი, არა აქვს მნიშვნელობა გოგონა იქნება თუ ვაჟი, ძალიან რთული მდგომარეობის წინაშე დგება თვითონ ის მოზარდიც და მშობელიც და ქვეყანაც ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, და აი შემთხვევითი არ არის ეს ამბავი, რომ პრაიდის მომწყობებს არჩეული ჰქონდათ ფილარმონიიდან ქაშუეთის ეკლესიამდე ადგილი, სადაც მათ უნდა გაემართათ, ვერ გამართეს მართალია ვერც ერთხელ, სადაც მათ უნდა გაემართათ აი ეს თავიანთი პრაიდი, ანუ პარადი, და ეს არის ორი სკოლა. ერთი სკოლა, რომელიც ფილარმონიის სასახლესთან, საკონცერტო დარბასთან არის, და მეორე სკოლა კლასიკური გიმნაზია. Და რაც მთავარია, იქ არის კაშუეთის ტაძარი, რომელიც ერთ-ერთი სიწმინდეა, ერთ-ერთი ჩვენი დიდი სალოცავია. სწორედ აი ეს ადგილი აირჩიეს. რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ხაზგასმით, რომ ჩვენ ვფიქრობთ პირადად მე ჩემი სახელით, რომ ყველა ადამიანის პირადი ცხოვრება მხოლოდ მისი საქმეა და არავისი სხვების, ოღონდ არ უნდა ხდებოდეს რაიმე სახის რეკლამირება და პოპულარიზაცია ამის. ჩვეულებრივად ქალბატონი და მამაკაცი საკუთარ საძინებელში რასაკეთებენ, არც ეს უნდა იყოს გასაპიარებელი და სატელევიზიო საუბრის თემა, როდესაც მიმდინარეობს ხშირად ამის განხილვა, და არც ის, ვთქვათ, LGBT თემის წარმომადგენლები საკუთარ საძინებელში რასაკეთებენ. მაგრამ როგორც თქვენ ამბობთ, სწორია, როდესაც სკოლასთან ეს ნახევრად შიშველი მამაკაცები და ქალბატონები გამოდიან და ბავშვების დასანახად იქცევიან ძალიან გამომწვევად და ინტიმურად, ეს ყოვლად მიუღებელია და ეს პროპაგანდა არ უნდა ხდებოდეს არც ტელევიზიით, ჩემი აზრით. ბატონო ვაჟას დავუთმოთ სიტყვა, მთლიანი სურათი მინდა დავინახოთ. ბატონო ვაჟა, რაში შეიძლება ამერიკა და დასავლეთი იყვნენ დაინტერესებული, თუ საქართველოში გაანეიტრალებენ ეკლესიას, ტრადიციას და დანერგავენ LGBT თემის პოპულარიზაციას მოახდენენ?
საქმე იმაშია, რომ აი ამ ასეთი LGBT კანონმდებლობის შემუშავებით და შემოღებით ხდება ეგრეთ წოდებული დემოკრატიული კასტრაცია მომავალი თაობისა. დემოკრატიული კასტრაცია განურჩევლად ცესა, ეს იქნება ვიჭი იქნება თუ გოგონა იქნება. Ანუ მიდის პროპაგანდა კასტრაციისაკენ შენიღბული ამ დემოკრატიული რაღაც კანონებით, გამჭვირვალეობით, რაღაცა დემოკრატიული ნორმებით, რომ ყველა ის თავისუფალია. Არ არის ბატონებო ეს. Კიდე ერთხელ ვაცხადებ, რომ ყველაზე დიდი სიბრძნე, რაც კაცობრიობას შეუქმნია, ეს არის ბიბლია. Და ბიბლიაში ეს იქნება ძველი აღქმა თუ ახალი აღქმა, ცასახად არის ყველაფერი განმარტებული. Იმის მერე კანონები, ხო? Კანონები, ჰამურაბის კანონებიც ვიცით ჩვენ კაცო და ნაბუქოდონოსორის კანონებიც ვიცით და დავითის მეფსალმუნისაც და რა ვიცი, ვისი არა, რომელი ერთი ნაპოლეონისაც და ჰიტლერისაც და ბრეჟნევისაც და რა ყველასი, ხო? დღეს აღარ არიან რა. Ის კანონებიც წასმიათ, მაგრამ ის მარადიული ღირებულება უფლის არჩება და უფალი პირდაპირ გეუბნება, რომ მამათმავლობის, დედათმავლობის ცოდვა, ეს არის უმძიმესი ცოდვა, ეს არის სულიწმიდის გმობა, ამის პატიობა, ყველაფერს პატიობს უფალი, განმარტებაა პირდაპირ, რომ თვით მკვლელსაც კი თუ ის შეინანებს გულწრფელად, თუ ის მრუშსაც კი თუ ის გულწრფელად შეინანებს, პატიობს უფალი, სულიწმიდის გმობას არ პატიობს, ეს არის სულიწმიდის გმობა, ცალსახად უნდა ითქვას. Ის რო იცი რა, მე ჩემთვის ვიქნები სადღაც დარბაში შევიკრიბებით, თქვენ არაფერს დაგიშლით და ჩვენ ერთმანეთს ხვევნაკოცნაში დავახჯობთ, ქალი ქალთან და კაცი კაცთან. Არა ბატონებო, არ არის ეს მართებული. ეს არის დღევანდელი ცივილიზაციის გადაგვარება. ქართული ცივილიზაცია, საქართველო ქრისტიანული კულტურით იყო ევროპასთან ახლო. დღეს დასავლეთი ბარბაროსობისკენ მიდის. Da, ristuiz da, rato da ingra Bizantii. Ici treaba ta noașe. Rato da ingra. Dinare obs, imisom cartueli eri, romeli sam propagandes, cina agmdegia, ragaț bneleba tsarmoachinon. Magram srulebit ar aris cartueli khalkhi marto am vitarebashi, imitom rom Amerikashits tavad da Evropashits sazugadoebis umetesoba cina agmdegia amis. Da chven nachet milioni adamianis monatsileobit საფრანგეთში აქცია მაგალითად რამდენიმე წლის წინ, რომელიც ამ პროპაგანდას ეწინააღმდეგებოდა. Მე გეტყვით, რომ მე ვიყავი ბატონი ლევან ვასაძის ორგანიზებით მოწყობილი ოჯახის მსოფლიო კონგრესის ღონისძიების ერთ-ერთი დელეგატი, როგორც მრავალშვილიანი ოჯახის პატრონი. Შვილიშვილს გილოცავთ დაგვალიშვილოს. Შვილიშვილი. Დიდი მადლობა. დიდი მადლობა და ესე იგი, იქ იგივე ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპის მოწინავე ქვეყნებიდან, საფრანგეთი იქნებოდა, დანია იქნებოდა, გამოვიდნენ ხალხი პირდაპირ, რომლებიც ოჯახის სიწმინდეს ცემენ პატრონს და როცა ვამბობ მე დასავლეთი, იგულისხმება უმცირესობა. სწორედ რა ვთქვი მე, რომ უმცირესობის ბატონობა უმრავლესობაზე. Ანუ ჩვენ მივიღეთ არა ანტიდისკრიმინაციული კანონი, არამედ კონტრდისკრიმინაციული კანონი უმრავლესობის წინააღმდეგ. აი ეს არის უბედურება, თორე რა თქმა უნდა, ნორმალური ოჯახები ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში, რუსეთში, საბერძნეთში და იტალიაში და ყველგან, სადაც სცემენ პატივს ამის და ყველა მიცის, ყველა განათლებულმა ადამიანმა, რომ ადამიანი ოჯახი შექმნილია კაცის და ქალის ურთიერთობის შედეგად, და არა კაცის და კაცის და არა ქალის და ქალის. Მაგრამ აი ამ სიბინძურეს რატომღაც აფინანსებენ ის ბოროტი ძალები, ის ეშმაკისეული ძალები, რომელსაც უნდათ საერთოდ კაცობრიობის გადაგვარება. მადლობა ტომაჟა, დრო ალბათ ამოვწოროთ ეს თემა და გადავიდეთ პოლიტიკურ პროცესებზე. ბატონ სოსოსთან მინდა კითხვით გადავიდე. ბატონ სოსო, თქვენ ჩვენ ეთერში არ ყოფილ ხართ ჯანმრთელობის პრობლემების გამო, როგორც დასაწყისში ილიამ თქვა. მას შემდეგ პრინციპში არც არაფერი არ შეცვლილა. 93 დღეა დღეს ომის უკრაინაში, ევროპის შუაგულში. ისევ ცხელი ომი მიმდინარეობს, ამობს დასასრული არ უჩანს. მსოფლიოს გარკვეული ქვეყნები საგარეო კურსის ცვლილებაზე ალაპარაკებენ, როგორც წეღან აღვნიშნეთ გადაცემის პირველ ბლოკში. საქართველოს ხელისუფლება ჯერ კიდევ დუმ საკითხზე და ამ დრომდე თვლის, რომ ნატო არის ჩვენი ქვეყნის განსაზღვრული საგარეო კურსიდან გადახოვას არ აპირებს.
Zogadat, soplio șaris, talin da zabuli situație, dar vina zic midi, sau barirom, sau paruaris, mi samem soplio, omis pirispir, sau barim midi sima zic rom, gapartov de șesa zu, omis areali de cuen cu canaris, saptris pirispir, ogorșia pasept cu enamucemulobas, romis și tahlavim opabita, cap stuara molodini, misarom, omis areali șesa zu, gapartov de sta, asta vei da vam atac pe mesec, rași hedeau gama sau se scnuie ce am șer tipha. Pirul de șimind a avut rom, este ძალიან დიდი tragedia, უდიდესი tragedia, rom, ori slavieri, ori martumadi de belieri, jujau sertmanec. Da, acum minda davam atorom, ori ata srvacels, ase ori martumadi de belieri, omobda ertmanetan, nu ratkma unda isomi avanturistma sakashulma camoicko da cavaget ce nesomi, ratkma unda cavagebdit asormozdat milionian ertan, magram, da pikrdit rachteba, omoben ara svadasva konfesiis caromadgeneli erebi, aramet faktiurat erti eris ori ganakofi omobs, da soplios, anar sheudzlia amomis shechereba, an sheudzlia da araketeb samas. Ai ramhela tragedia aris, rodesac ukurev Ucrainidan gadmocemul kadrebs. Da, ambova persoan da khedavdes, zalyan kargad unda apasebdes. Batonsoso, chveni khelisupleba rats khdeba dges. Ukrainashi igive situatsia ar ganmeordes. Sakartvelosh tsesit zalyan didi dro khonda akamde chvens tavrobas, rom es qoloperi gadaepasebine, sheepasebine da misuliqo im dasknamde rom gvinda da gvchirdeba da khveqnistvis uketesia neutraliteti. Kho masia, imitom rom ertkhel da samudamot ragats gadaqvetileba unda davinakhot da ara unaroba chveni khelisuplebis rasa chven ai am periodis ganmaobashi vuqurabt da martva gaotsebulebi vart imit rom araphers araketebs natia chven da chveni partia da piradat me qoveltvis samkhedro neutralitets vemkhrobit da ekhlats igives vemkhrobit magram me miukhedavat gargveuli kritikuli ganskobilebisa chveni khelisuplebis mimart ar shemizlia ar shevafaso dadebitat sakartvelos premier-ministris sanktsieli romelis qvelaperi gaaketa imisatvis da ekhlats aketebs imisatvis rom sakartvelo ar chaeba sam konfliktshi tumtsa premiers zalyan bevri mozina aghdega rom qavs tavis gunchi amaze khom ar dao ratkma unda tsina aghdegoba eqoleba imitom rom ძალიან დიდი ფინანსები მოდის, აი როგორც წელამ ვილაპარაკეთ შენ რომ ძალიან დიდი ფინანსები მოდის და ძალიან დიდი გრანტები მოდის იმისათვის რომ დაფინანსდეს აი ეს LGBT თემი და აი ეს სიბინძურე, ასევე დიდი ფინანსები მოდის იმისათვის რომ საქართველოს ჩაება სამ კონფლიქტში, რამე თუ კონფლიქტში ჩართვა ხელისუფალთათვის ძალიან დიდი ფულის კეთების და ძალიან დიდი კორუფციის საშუალება, რომელსაც შემდეგ ომი ჩამოწერს, ის ფრთიანი ფრაზა მინდა გავიხსენოთ, ომი ყველაფერს ჩამოწერს. Აი რასაც ზელენსკი და მისი გარემოცვა აკეთებს, რომელსაც თავის დროზე შეეძლო აეცილებინა ეს ომი, ისევე როგორც სააკაშვილს შეეძლო აეცილებინა 2008 წელს ეს ომი, ეხლანდელი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ ეს ომი ავიცილოთ და მე დარწმუნებული ვარ, ეს ომი აცილებული იქნება, თუმცა მეტი რაღა უნდა ვიომოთ, რუსეთი შემოჭრილია უკვე, აი აქედან 40 კილომეტრში ტანკები დგას, მეტი რაღა მაინც და მაინც თბილისში და რუსთაველის პროსპექტზე უნდა გაიარონ რუსეთის ტანკებმა, რომ თქვათ, რომ რუსეთი შემოიჭრაო, შემოჭრილია, აღებული აქვს სტრატეგიული სიმაღლეები და სტრატეგიული ტერიტორიები, როგორც აფხაზეთში, ასე ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. დაგიბრუნდებით, ბატონო სულხან. დაპყრობილი ვართ. 20%-ით, 30%-ით დაპყრობილი აქვს რუსეთს. მეტი რაღა უნდა დაიპყროს. მადლობა, დიდი მადლობა, დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში, ბატონო ვაჟა. მე გადაცემის პირველ ბლოკში ვთქვი და ახლაც მინდა გავიმეორო პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარის დავით თარხანოვის ექსკლუზიური სიტყვები, რომელიც გუშინ სტუდია ნომერ 8-ში გაკეთდა. Am განცხადებაში ბატონი დავითი ამბობს, რომ ჯერ კიდევ უკრაინის ომამდე ეგეგმებოდა საქართველოს ჩართვა ომში და მონაწილეობა და პროვოკაციების მოწყობა ცხინვალის და სოხუმის მიმართულებით და ამის არიდებას ხელი შეუწყო პატრიოტთა ერთიანი ფრონტის და იმ 53 ორგანიზაციის წერილმა ვლადიმერ პუტინის მიმართ, რომელიც გაიგზავნა და პატრიოტების ჩასვლა რუსეთში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ბატონი დავითის განცხადებით და მეცვეთანხმები ამას.
Faktiurat, Patriota Alliansma, visi organizebi chekhnilma, ertianma eronulma patriotulma frontma, sakartvelos aatsila tavidan sisklis qura. Aim 53 organizatsias dges ro zalyan bevri kritikulat arian ganqobilebi, aketikidan uchki kineben zogseublebian kheli rato muatseret ak rato dadekit. Ai gava dro jam tvitarebis mere da miqhtebian ro ეს იყო გმირული გადაწყვეტილება და ეს იყო ქართული საზოგადოების აზრი და ძახილი, არა ომს, მშვიდობა საქართველოს, მშვიდობა საქართველოს. იმიტომ რომ ჩვენი სამშობლო ეს პატარა ქვეყანა ვეღარ გაუძლებდა ახალ ომს და ის სწორედ დროული იყო პატრიოტთა ალიანსის ლიდერების ბატონ დავით თარხანმოურავის, ირმა ენაშვილის, გიორგი ლომიას ჩასვლა მოსკოვში, სადაც შეხვდნენ ძალიან Magali doni s-a armatnit, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო და Sore, dai, ne martorat, ro, mavat, mkopsot, skals, miet, tu jahom, sore, mizan, mi martulat, kak zavnili, bet, ono, že im dobro, dreš, čuen, argat, vartida, arvart, ukrainis, nam skav situacija, ščuen, vartida. Ne mi da, kitrat, ro, patriota alianci, čerki, de ramdeni meclici, naj gamo kitro, čatar, da, ertelt, muhlati, ko šetanili, sam hedro, mi umkroblo, bi še saheb, punkti, da, je šem tvoj tiariko, čuen, gudznobdit, იმ situațiile psopliuși, dar ce este samezobloși, astrialeb, da? Da, mi tot mați ceai doi, kitvari, rom sam hedro mi umhrobloba, i da peri diplomate, ultier tobi sagdgena, rusetan, sohuntan, schinualtan. Da, rodesac, kada gebdit, hmamagla, ramden imeclistin, sam hedro mi umhrobloba, ze, da modiudnen, kartul iocnebis, pčalepši, bosebi, da, Haneris Mughalate Bzgicodebne, Han Rusetis Agente Bzgicodebne, da se șemt că dres, rodesat su atsha de pro, merta de erti gadarcenis sașoaleba, rumbe arčavertat, ce n-am, sazare lomši, romeșic, ai drogot sosomt ca ori, erti da igi veri, martma de belieri, jujav se tmane, tumca, selenski arcukraineli, arc cristiania, e sunda itkvas, e sari dageg milioni, sored martma de blobic inandek. Da, am omși, aruna ceaertos, sakartvelo. Ce ni omi arari esa? Asta ce ganat s-a dat, batom, David Tarkan Mourauma, ai gușindeli ganat s-a dat, batom, David i-a samas metcoleps. Diah, sakartvelo, unda e cos neutraluri kwekana. Calian Kargirum, premierma, kadat gastori nabicidam, uazro sancție, sarșe urta, sakartvelo, mitumete, tako, de tres, rodisac, kwekana și horblista, kulis maragebis. Odenobazia, la parate, dar roca, cen, horblis, odhmostat procente, meti ruset, dan, ce mogu, se visra sancție, nu da uce, sunt magram. Da, sau le caci, obstrum, sa sacra o poligoni, o sacartelu, i se veti, eu rogorc, Ucraina, anu, trebuie să omops. Da, sau le caci, da, ruset, iar Ucraina, da, ruset, iar amed NATO, da, sau le caci, da, ruset. Ubralot, sau mari, lelu, am șem trăuași, anu, gladiator, ta es. Ortabzolis, Mohedani, are Ucraina. S-a dat și dobiani Mosahliba și Jujeba. Dar armii, dar ce-mi s-a cartelul și eu, ce-mi s-a mșeblul și eu, sunt roama și ce-mi s-a cartelul și eu, s-a cartelul în aicos, neutralul cu ecana, e sari gamu sau alda. A cât că nu a gadat gan, n-a bigebi, dar a trăit cu el și cu el. Meoreț, da, cu el, dit, e sprta naționalului, o ține bisprta, vin și moi cu ana, parlamenti. Cobahite, m-am politicul, m-am putel, m-am dat, m-am mismah, Vin moi cu ana lomjaria, ce nu ar da nișnet. Ce nu candidatul au ar fi, sara? Trebuie să se iei lomjaria, han guaramia si țaus, han sarca și trebuie să se adamiene, bi igi, cartul eu sunt baromaz, cu ana hla sau brob, tisev național modrov, asta în gari gebezi la parec, abat în veja. Ramdel me trisin, cu taiș prezident, im ope vodan, oficialul șehodrif, să vezi gaj, gera este național modrov, asta în șeri gebi, se igri tot de buri șeri gebi, este mai romaz, sa cazu ca de bam, tot da, morigi gari geba. Șeidle, bă, dres, am șeri gebezi la parec, i rodi sa-ți cuen, vim kit, gerki de mat bugunul politic, asta mat cohabitația, sromaz, oriete, stormet, asmulățare, schelida,
am procese, m-am miguana, am decim polarizare, am decim politicul crizi, am decim economicul crizi, am de romnișe de gepsat, arim chiar politicul se vede în ischahi. Ahla, dați și noi muzeul vestan, șeri gebezi sau barșei, le baro desat, meore pront izgahsne, stelobe suhedau, tarec, gnebat om șartul ucrainis, magalcinos nebis, canshade bebidan gamom dinare, gnebat, cuerlișii din tarsebuli, carco ul dagi gufa bebis canshade bebidan gamom dinare. Kidev șestomas, șestomas de ușeps, cartul este bedak, ideu e trahuit urmat, șestomas de vimkit chuen. Șei le baro șeri gebezi sau bari, da, isau naționalul muzeul vestan, morigi cohabitația. Radkma unda dres kartuli ოცნება არის მე უწოდებ მას ნაციონალური ოცნება. ესენი არიან უკვე დიდი ხანია ერთმანეთთან პოლიტიკურ ქორწინებაში შესულები. Უკვე ვერ გაარჩევ ვისი არიან შერწმულები, ვინ სად არის, ანუ ვისი დუდუკი, ვის როიალშია, ვერ გაიგებ. Da, ai am situația și ea. Deci, urăbd home, magazinul parlamentist, Thomas, vin cartul ოცნება, Romesas, parlamentare, bicuia, e greț o debuli. Etic, acis, da, etic, americii, șertebuli, state, salcios, tahbo, bitare, ședgen, liesia. Poziții s-a stat, opoziții s-a stat. Vinna gasul, ramdeni, ოცნები, ramdeni, nacebi, ramdeni, ghirci, ramdeni, leludan, deludan, banani, da, asta e șemne. Aia mașia, sa, esco, cartveli, halchis, azris, gamum, hatveli, arare. Esari, dom, hali. Romesat, ai horebi, uite, adzlevene, șidia ta slaștru, tkliponda, șiasulun, da sa vleți smitite bebi. Da, roboți marionete bebi. Vihat sa tamașop, poziții sros, vihat sa tamașop, opoziții. Da, batonova, da, baton sus, minde, da, usvai, hlașeki, tua. Vela, uela, stres, am făcut ca și ezahis mogalate, se saca și umadait, cu jerkidel, da, da, adzela, cartul maoc neba. Guaxul, scom, ce încargat, batonul s-a surum, tu ai rodit să se serili gaxa, ne trusete prezidenti smimar, ta șemnec, patriot talianci, moscov și ceavida, tu ai tausges modmen, ai ruseti agente, bi hoara hartu, aseti, bral de bebitski, ismod, da, dreski, heli supleba, sora, ikceva, robor, tu ai tkvit, da, carco ucilat, omizgan, tavi, sari de ba, stilov, stunca, ahla, tu ai tongahta, sam iznedem, teli, naționaluri, modra oba, da, mati, sateliti organizațiebi, sateliti media sașvalebebi, mogalatez, camhi, dvosta, rusetis agent, cedzahian, helisuplebas. Es ramdenat, bneli, da, ugemo, nu ce dinili propaganda, atko eni azrit. Me ocițeli erați dit politica și var, asemtkat, da, mașem de grad smet, filisi sacrebulos, deputate gauhti, da, șemdec parlamentis, da, ase șemdec, mașem de meschmien taus, da, mati, taudas, mis, ertaderti, obiecti, aris, istrum, meva, rusetis, agenti, rusetis, spioni, da, ase șemdec. Ise, batonul soso, rodesat, adamia, sabralebrom, har, rusetis, agenti, mașini, nisi, sunda, utha, rasa, hamci, posaidumlo, informația, splo, bronusat, gada, sem, turme, ruset, hom, ha, me, mero, damidza, hoant, quen, rusetis, agenti, homuda, condes, să am cipo să ai dumnul snobebi, dar să-ți parulat gada în centru set. Ratmau, da, Ilia. Da, bine, batan să se ruseci ceapzan de bahali supleba, Europa are kebian. Ratam Twitter narari, în ruseci se agente, bihom, mai rodise Twitter sau broben, ciumat, parulat. Are ertel, ganmit schadebiam, tkisebit formași. Rom saka șuili da misi ojahi, aris ruseci se agentura. Dar rodesați, მე მეკითხებია რა მტკიცებულება გაქვსო, მე იოლად პასუხობ ამ კითხვას. Იგორ გიორგაძის ინტერვიუ მოისმინონ, სადაც ის აცხადებს, რომ გიული ალასანია ჩემი აგენტესა იყო, ნუ რუსულ ენაზე არის ეს ინტერვიუ და აგენტი აგენტესა რუსულად. Რა შეეხება თემურ ალასანიას, ის ჩემი აგენტი არ ყოფილაო. Ის იყო ანდროპოვის და Lubiancazem debare, dați se bulebi za agentio. Da, Mișa Saakashvili, anu dedis, da bizis gamozrdilia, anu isit za agentia. Da, rato uđere Igor Gheorghadze, slaba viz da uđero, isi ho ușirovis ministri, isi atshadev srob, ce mi agente bi ihune, nu am ođahis se vrebio da. Am izgarda, uam ravi, iribim tki se bulebari, simisi, რომ რუსულ საქმეს აკეთებდა მიხეილ სააკაშვილი ყოველთვის. Გავიხსენოთ ვანო მერაბიშვილის გამოსვლა პარლამენტში, როდესაც მან განაცხადა, რომ
Rusul pul suni arudiso, dar rusuli puli business, cartul business. Ariso zalian cargio da. Mere gavixano ti sambavic, viz gadatsa energoobiektebi, strategiuli obiektebi. Sakartvelos strategiuli obiektebi Mihail Saakashvilma. Viz da rusets gadasada. Meti raga damamtkitsebeli uda. Da rats qvelaze mishvelovania, batono soso sakartvelos territoriebi Kodori da Akhalgori. Uomrat dautmo ruset Saakashvilma da misma gundma da shemdeg tsavidne da David Garechi gaqides. Ai amaze didi galati ra unda iqos. Es territoriebi rusets archirdeboda. Gavixsenot გავიხსენოთ გენერალ ბორისოვის ინტერვიუ, როდესაც ის აცხადებს, რომ ჩვენ არ შევდიოდით ახალგორშიო და ფულს გვთავაზობდაო ქართული, რა ქვია, ნაციონალური მოძრაობა, ფულს გვთავაზობდა, რომ შევსულიყავითო და ერთ-ერთი გენერალის განცხადებას გავიხსენოთ, მე გვარი არ მახსოვს ამ გენერალის. $40,000 აძლევდნენ, რომ სტალინის ძეგლი აეფეთქებინათ. Ეხლა მეტი რა მტკიცებულებაა საჭირო იმისათვის, რომ რუსული დაზვერვის, რუსული აგენტურის წარმომადგენლები არიან ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, ლიდერშიპი. Მეტი რა აი ეს. ძალიან ბევრი თან. სხვა რა ეხლა, როდესაც მე მეზახიან, რომ რუსეთის აგენტურა ხარო, ამას ვერ ამტკიცებენ. Mașin dădun, kitsebul. Batono soso, gadatsemis sakme gavakete, rodisme. Batono soso, gadatsemis dasasrulisken miwdivart da drevandel etherši bolo sitqva unda moktset ertgvari shejamebis sakhit, ra aris printsipshi gamusavali im vitarebidan, romelit sakartveloshia shida politikuri mdgomareobis tvalsazris. Zalian moklet gavtsem am kitqvas pasuls, gushin mokhta zalian seriozuli da ძალიან სასიამოვნო ამბავი, ეხლა ადამიანის დაპატიმრება არ უნდა გიხაროდეს ადამიანს, მაგრამ როგორც შანს დანაშაულებრივი კოჰაბიტაცია, მე კოჰაბიტაციას ვეძახი დანაშაულებრივ, რადგანაც ქართველი ხალხის დაკვეთა კოჰაბიტაცია არ იყო, გუშინ დანაშაულებრივი კოჰაბიტაცია დასრულდა და ნიკა გვარამია, რომელმაც ამხრალა ეთერი თავისი ბილს სიტყვაობით და მილიონები მოიპარა ჩასვეს ციხეში, თუმცა მისთვის მისჯილი სასჯელი ნამდვილად არ შეესაბამება იმ მილიონების მოპარვის თვის დაწესებულ სასჯელს, რომელიც მთელ მსოფლიოშია დაწესებული. 2 მილიონი დახარჯა, გადახარჯა ჰელმუტ კოლმა გერმანიის კანცლერმა და 2 წელი მიუსაჯეს ციხე და ამან 6 მილიონი თუ 7 მილიონი შეჭამა და 3 წელიწად ნახევარი მიუსაჯეს. უგულავა, უგულავას მაგალითია ყველაზე საოცარი, რომ 50 მილიონი გაფლანგა. უგულავა თვითონ აღიარა თან, თვითონ აღიარა, მე დიახ, მე მოვიპარე ეს ფულიო. თვითონ აღიარა და გარეთ დავძანდება დღეს. ამიტომ გავრცელებული ინფორმაცია, რომ თითქოს და სალომე ზურაბიშვილი აპირებს ნიკა გვარამიას შეწყალებას, რომელსაც ნიკა გვარამიასგან უზარმაზარი შეურაცხყოფა აქვს მიღებული, მე არ მინდა დავიჯერო. ამიტომ გამოსავალი რა არის? გამოსავალი არის ის, რომ ყველა უნდა გასამართლდეს, ყველა განურჩევლად, ვინც ჩაიდინა დანაშაული. რა თქმა უნდა, ამაზე არავინ დაუ. ნიკა გვარამია, როდესაც გენერალური პროკურორის მოადგილე იყო, სწორედ უდანაშაულო ადამიანებს ასამართლებდა და სწორედ ჩვენს დაპატიმრებას ითხოვდა სრულიად უდანაშაულო ადამიანების. აი ეს არის გამოსავალი. მადლობა ბატონო სოსო. მადლობა თქვენ ნაწილეობისთვის. ბატონო ვაჟა, გისმენთ. შემაჯამებელი 1 წუთი. მე ვფიქრობ, რომ გამოსავალი არის კიდევ ერთხელ ვაცხადებ ამ ხელისუფლების შეცვლა და ქართული ოცნების და ნაციონალური რეჟიმის თავისი ნაბარტყებით პოლიტიკური ასპარეზიდან წასვლა, იმიტომ რომ ესენი კარგს არაფერს მოუტანენ ჩვენს ქვეყანას და საზოგადოებამ უნდა გაითავისოს ეს. და ნუ უყურებს იმითი, რა ქვია, ისევ პეპლის ფრთებით მოფარფატე ქართულ ოცნებას და ამ გუნდს, რომელიც ვერ შეადგინეს პროფესიონალებიდან და საფრთხის ქვეშ იქნება ქართული სახელმწიფო, სანამ ეს ნაცკოცური ხელისუფლება იქნება სათავეში. უნდა მოვიდეს პატრიოტული ძალები, უნდა შეიცვალოს ხელისუფლება და ქართველი ადამიანი უნდა მიხვდეს, რომ აღარ შეიძლება ამაზე დაყრდნობა, არ შეიძლება არც ბიძინა ივანიშვილის გაფეტიშება, არც მიშა სააკაშვილის გაფეტიშება, არც ნატო საკესვლა და იმის ძახილი, არც დიდება უკრაინას ძახილი, დიდება უფალს, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასაზე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. მე მაგიზიანებს, როცა ამას ძახიან.
Dideba șeleba, tu ai marto upalze. Și doba șeleba, usurvo. Ucraina s-a dat, s-a cartolul s-a dat, s-a beznet s-a dat, s-a prangit s-a dat. Magram. Am denat, cnobiereba, șalhisa și s-a culeli, rom, aiam politicuri. Să mezaudan, romesat, parlamentul cu ea, da, ședgenlia, nascoțul, da, misi, nabartke, partei, da, gamovides, cu ea, da, susho, politicuri, zala, movides, cu ea, nisat aveși. Imito șeikna, ertiani, patriotul, pronti, da, soret, ais, gezi, rogot, sașina o politici, si se sagare o politici, sa, romesat, sa, sa, de venčueni partii, liderevi, batoni, daviti, calbatoni, irma, aim gezi, tunda, zavide, sa, cartelo. Meminda, ce gamovike no. Eseti dro ehla da gushniqo dabadebis dghe shesanishnavi metsnerisa aqaridan batumidan batoni artandil diasamidzis romelits osmalta ughelidan sakartvelos gatavisuflebis saketkhebze mushaobs istoriul saketkhebze da dabadebis 70 tslis tavi miulots iertsdebit aseve samdzimar minda gamotkva chveni qopili tanamshromlis Zurab Chachanidzis, mama gardaitsvala, tsnobili operatori, Natris khis da mravali kartuli filmis gadamgebis, Merab Chachanidze da viziya ro gaviziya ro mis mtsukhare. Didi madloba, batano. Didi madloba gadatsemash monatsileobistvis, Vaja Otarashvilis da Soso Shatberashvilis, vemshvidobebit. Studia nomeri 8 dgheistvis dasrulebulia. Natia Mazanashvili, Tatia Arabidze da Ilia Chachibaya, utsvobodit dgevandel eters. Madloba quratghebistvis, nakhlamdis.